მე თამამა ჩემი ძლია ვთქვა რომ გვაქვს სასწაული სასწაულთან გვაქვს საქმე იმიტომ რომ ასეთი დონის დირიჟორი ასეთი დონის პროფესიონალი ასეთი მაესტრო მე პირადად არ მახსოვს და მე მინდა ვთქვა რომ მე ვარ ბედნიერი ასეთ დიდ მაესტროსთან როგორც არის დანიელ ორენი მასთან ვიმღერე ფარაონის პარტია ვერდის ოპერა აიდაში და დიდი მართლაც ეს იყო ჩემთვის პირადად დიდი გამოცდილება იმიტომ რომ აქამდე თუ რამე გონდა რეპეტიცია თუ რამე ვაკეთებდით დღესდღეობით სულ სხვანაირი სახე მიიღო ყველაფერმა იმიტომ რომ თავისი ინტერპრეტაცია აქვს მაესტრო ორენს თავისი ტემპები აქვს თავისი შეხედულება აქვს ამ ოპერის მიმართ და ჩვენც რა ვიცი მე მგონია რომ სათანადოდ შევძელით რომ გავგორთვა თავი არაჩვეულებრივი შემადგენლობა რომ ჩემ თავზე არ ვიძახი მაგრამ ჩემს კოლეგებზე რომელიც მთელ სოფლიოს აზანზარებენ მთელ სოფლიოს და აქვს მე მგონი რომ გვაქვს იმისი საშუალება რომ ასეთი სპექტაკლები ჰქონდეს საქართველოში და ამ ლამაზეს თეატრში დაიწყოს ნორმალური ცხოვრება. მე მგონი ეს არის დასაწყისია უკვე და შემდეგში ნახოთ როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი. დიდი დღესასწაულია თბილისში, ჩამოტანილია გენიალური ზეფირელის უნიკალური სპექტაკლი აიდა და ჩვენთვის ყველასთვის, ყველა მონაწილესთვის არის ძალიან დიდი პატივი, რომ ვიღებთ ამ სპექტაკლში მონაწილეობას. ასეთი კომფორტი ჩვენ შეგვიქნა ბადრი მაისურაძე, რომელმაც შეძლო აი ამ დადგმის ჩამოტანა, რა თქმა უნდა სამწუხაროა დროებით და შეუძლებელიც არის ეს, რომ ჩვენთან დარჩეს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი თანხები ღირს. მაგრამ ისიც ექვს სპექტაკლს უშვებს და ესეც ძალიან დიდი საქმე არის ჩვენი თეატრისთვის. აღსანიშნავი ის, რომ ჩამოდიან და ჩამოსულები არიან ჩვენი ბრწყინვალე მომღერლები, რომლებიც საზღვარგარეთ მოღვაწეობენ, ჩვენი მომღერლები იღებენ ასევე მონაწილეობას. ძალიან კარგი იტალიელი დირიჟორი ჩამოვიდა ასევე გენიალური დირიჟორი დანიელ ორენი, ასე რომ უკეთ ფეიერვერკია ბრწყინვალე შემსრულებლების. ეს არის დიდი ბედნიერება თეატრისთვის და უსურებ თეატრს დიდი წარმატებას. მე ძალიან ახთოვანებული ვარ, დიდი მადლობა ყველას და განსაკუთრებით ჩვენ თეატრის დირექციას, აი ბადრის მინდა პირდაპირ და გიორგის მადლობა მოუხადო იმისთვის, რომ ესეთი სპექტაკლი აჩუქეს. აი ამ საქართველოს რა და კიდე უსურებ დიდ და ლამა სპექტაკლებს. მადლობა დანიელ ორენს, მადლობა ანიტას, მადლობა იანოს, გია ონიანის ადამიანს არ ვიცი. მადლობა ყველას, მადლობა პუბლიკას, რა თქმა უნდა, რომ ესეთ პილათ მიიღეს სტეფანოს, ჩვენს რეჟისორს და ზეფირილის გაუმარჯოს. საქართველოსთვის იმდენად რამდენადაც ეს პროდუქცია მაესტრო ზეფირელის დადგმა, მაესტრო ორენი, რომელიც შედის სოფლიოში ყველაზე დიდ დირიჟორებში, ჩვენ თეატრში ჩამოვიდნენ, მასპინძლოთ მათ და ჩვენი თეატრის უდიდესი პრესტიჟია ეს მოვლენა ზოგადად და ვთვლი რომ არის აბსოლუტურად ისტორიული ფაქტი.
ჩემთვის მე ძალიან ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით, რამე თუმე ბოლოს სამთეატრში მაქვს ნამღერი 20 წლის წინ მიახლოებით, მაშინ როცა რობერტინო ლორეტისთან ერთად გავმართე კონცერტი და მასფერი არასოდეს არ საქართველოში მე აღარ მიმღერია. ეს ჩემთვის განსაკუთრებული განცდა, ემოცია და მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ბადრი მაისურაძეს, რომელმაც ესეთ მოკლე დროში დანიშნიდან შეძლო ამხელა მოვლენის, ამხელა პროექტის რეალიზება. ეს თითქმის წარმოუდგენელი იყო, მაგრამ მან ეს შეძლო და მას მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო ამისთვის. მოხარული ვარ, რომ ამ დადგმაში ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ საერთოდ ფრანკო ძეფირელი ისტორიულად ითვლება, მე არამე ერთი წამი კითხავს მის დადგმებზე და არაერთხელ მისაუბრეა მასთან მომუშავე მომღერლებთან. რენატო ბრუზუნთანაც მისაუბრეა ძეფირელიზე და მას ჰქონდა ყოველთვის ერთი ძალიან დიდი პლუსი, რომ ის მომღერლებს და მსახიობებს აძლევდა ინტერპრეტაციის დიდ შესაძლებლობას. ეს არის იგივე ხდება ამ დადგმაშიც. ძალიან მონახაზი არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ გაძლევს საშუალებას ინტერპრეტაციის ოდნავი ნიჭი თუ გაგნა ფანტაზიის უნარი, რომ გაძლევს, რომ შენი შტრიხი და ახალი შეიტანო დადგმაში. ძალიან საინტერესო დადგმაა. ეს მისი ასისტენტი ცდილობს რაღაც თავისი ახლებური შეიტანოს, ესეც საინტერესოა, მაგრამ ის ძირძველი ძეფირესეული სტილი იგრძნობა. იგრძნობა ძეფირელი, იგრძნობა ფერებშიც, დეკორაციაშიც და მოძრაობებში და ახმაში, პერსონაჟების ახმაში. დადგადრე, რომელსაც ძალიან დიდი ხანია ველოდი, არა მარტო მე, არამედ მთელი ჩემი სამეგობრო, ჩემი ახლობლები. ძალიან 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 მნიშვნელოვანი დღე როგორც ჩემთვის, ასევე თეატრისთვის, იმიტომ რომ თეატრი დღეს იწყებს. დღეს და გუშინ დაიწყო ეს ნაბიჯები, რომელსაც ეს არაჩვეულებრივი აჟიოტაჟი მოყვა პუბლიკის მხრივ და მაყურებლის მხრივ და საერთოდ გამოხმაურება მოყვება, მე მგონი. რა ვიცი, ძალიან ძალიან დიდ ემოციასთან არის დაკავშირებული კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმიტომ რომ პირველად მღერი ვარ 18 წლის შემდეგ საქართველოში.
და ესეთი საშუალება მეძლება არაჩვეულებრივი პარტიით წავსდგე ჩემი მაყურებლის წინაშე. ჩემს შემოქმედებაში ჩაიწერება ოქროების ოქროს ასოებით რომ ვღერი ჯუზეპე ვერდის აიდაში აიდას პარტიას და თან ზეფირელის დადგმაში. ეს არის ჩემთვის ძალიან არ ვიცი, არც დამესიზმებოდა ალბათ ღმაძილშიც რა. ისტორიული დღე არის, არა მარტო ჩემთვის, ასევე ჩემი კოლეგებისთვის, ჩვენი თეატრისთვის და ჩვენი ხალხისთვის. მინდა ყველას მადლობა გადაუხადა ჩვენს ხელმძღვანელობას ამისთვის, რომ მოგვეცა შანსი, რომ ესეთი საოცარ დადგმაში მიგვეღო მონაწილეობა. Thank you.